გიორგი ჯოხაძის ძმა მოკავი მომცე 19-ზე მაგის ძმას ვაკინა ვინმე ძალიან ჩვენი უნდა იყოს რომ ეს და ის რომ მაგინებს და მაგის ყველაზე მაგაცო ვაკინებთან ხარგან ჭერს ქურდულ სამყაროსთან კავშირის ბრალდებით განსასჯელი სკამზე მყოფი კრიმინალური ავტორიტეტი აღიარებს, რომ გიორგი მიქაძისთვის მოწყობილი ფსიქოლოგიური ტერორის, ეგრეთ წოდებული შუმოკების და 24 საათიანი გინების უკან თავად დგას. კაცი, რომელიც მიქაძეების საძმოს წევრის მკვლელობისთვის 19 წლიან სასჯელს 2016 წლიდან იხდის, ამტკიცებს, რომ ბიზნესმენ ჯანგველაძის მკვლელობის საქმის ფიგურანტებთან პირადი შუღლი აქვს და ქურდული დაკვეთა აქ არაფერ შუაშია. ჩემი ელი არის მაგის ძმა და მეგობრები მაგ საქმეს მზივა მოიყვანეს არის გვერდზე გვერდზახი ვაკინე ჩანაწერში, რომელიც სასამართლო დარბაზიდან ტელეგრამ არხების მეშვეობით გავრცელდა, ისმის ლევან მოისტრაფიშვილის იგივე კვერცხას ხმაც. გამოძიების ვერსიით მოისტრაფიშვილი, რომელიც სასჯელს ყველაზე მკაცრი რეჟიმის ციხეში იხდის, მამიდაშვილის დახმარებით აქტიურად გადიოდა კავშირზე იტალიაში მცხოვრებ კანონიერ ქურდთან, საიდანაც გიორგი მიქაძის შევიწროვების დავალებებს იღებდა. საიდან მეცოდეს გიორგი მიქაძე სიტუაცია სულ მართლა დენს ველაპარაკებული მე მაგ ჩანაწერში რომ გიორგი მიქაძე ჯერ საიდან მეცოდეს ენსო როცა იმაში ინგოროპას კლინიკაში ბუღალტრად მუშაობს და სტუდენტია და სწავლობს თუ მე არ უთხარ მოსამართლე ნანა შამათავამ ადგილზე თათბირით მიიღო გადაწყვეტილება წინასწარ პატიმრობაში გაეშვა ყველა შუამავალი, ვინც კრიმინალურ ავტორიტეტებს უცხოეთში მყოფ ქურდებთან დაკავშირებაში ეხმარებოდა. ერთადერთი გამონაკლისი იყო ნანა მეფარიშვილი. 20 წლის ქალმა პირველების ინფორმაციით დანაშაული აღიარა და გამოძიებასთანაც ითანამშრომლა. სანაცვლოდ 3000 ლარიანი საპატიმრო გირაო შეუფარდეს. თანამ არ გავესაუბრებ ბრალდებულს არ შეხვედრი ხარ ეხლა? არა, ვერ გავესაუბრებ, უნდა გავესაუბრებ. პატიმრობა შეეფარდა კრიმინალური ავტორიტეტის ლევან მოისტრაფიშვილის მამიდაშვილსაც, სტუდენტი, რომელიც ფარული ჩანაწერების მიხედვით კვერცხას და ენცოს რამდენიმე ელექტრონული მოწყობილობის დახმარებით ერთმანეთს აკონტაქტებდა. დღეს ამტკიცებდა, რომ არ იცოდა ციხიდან მისი ნათესავი ვისთან არ ეკინებდა. ხარის დაუსაბუთებელი და უკანონო გადაწყვეტილება. მხოლოდ ადამიანების ერთმანეთთან საუბრის გამო არ შეიძლება რომ ბრალი იყოს წაყენებული. არ იცოდა რომ ენცო იყო კავშირზე? თქვენ ხო იჯექით სასამართლოსნამაზე? ხო მიხვდით რომ არ იცოდა საერთოდ ვისთან ქონდა კავშირი. შესაბამისად განზრახვა ისეთი როგორიც ისჯება ის არ ყოფილა. ხმის ექსპერტიზის ჩატარებას ელოდება კანონიერი ქურდის კაკო ტუღუშის და თამაზ მეფარიშვილის უფლებადამცველი. ორივე პირი ახლა მიმალვაშია და მართლმსაჯულებას თავს არიდებს. ადვოკატი ამბობს, რომ გამოძიება ვერ ადასტურებს მისი დაცვის ქვეშ მყოფების გიორგი მიქაძისთვის მოწყობილ ტერორში თანამონაწილეობას. ვირავინ ვერ იტყვის ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში რომ ეს იყო კაკო ტუღუშის ხმა და მასთან მიმდინარეობდა რაიმე სახის კომუნიკაცია. ამას დღეს გამოძიების ბრალდების მხარემაც ვერ უპასუხა აღნიშნულ კითხვა სასამართლო პროცესზე, როდესაც დაცვის მხარე შეკითხვით მიმართავდა ბრალდების მხარეს. სახელმწიფო ბრალდება ამტკიცებს, რომ 7-პირიანი საქმის ფიგურანტები შურისძიების მოტივით მოქმედებენ. მიზეზი თბილისის ცენტრში ჩაცხრილული ბიზნესმენის საქმეა. გამოძიების ვერსიით კრიმინალურმა სამყარომ ლევან ჯანგველაძის მკვლელობა ფარცხალაძის გარემოცვას არ აპატია და ციხეში დაწყებული ომიც ამის ნაწილია.